მიიღებს თუ არა წარმოებაში სააპელაციო სასამართლო გიგი უგულავას სარჩელს დღეს გახდება ცნობილი. უგულავამ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება მისი თანამდებობიდან გადაყენების შესახებ მეორე ინსტანციაში ორი დღის წინ გაასაჩივრა. მერის მოვალეობის შემსრულებლის განცხადებით, გარდა იმისა, რომ ისინი არ ეთანხმებიან განჩინების შინაარსობრივ მხარეს, მისი აღსრულება წინააღმდეგობაში მოდის კანონმდებლობასთან. Ჩვენ მაინც გრჩება აღსრულების პრობლემა, ვიდრედან მუხლებთ, რომ მითითებული არის განჩინებაში, შეუსრულებადია, აღუსრულებადი არის და ის ხომ არ არის საკმარისი, ბატონო გიგი უგულავა არ შემოვიდეს შენობაში და ვთქვათ, არის საქმიანოს და არ გამოცეს აქტები. ეს გასაგებია, მაგრამ ამას აქვს იურიდიული მხარე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის აღუსრულებადი, ამ თაობაზე ჩვენ მიმართეთ პროკურატურას, ვიდრედან სასამართლო პროკურატურას დაავალა აღსრულება ამ განჩინების. თბილისის მერის მიერ თანხების არამიზნობრივად ხარჯვის შესახებ მთავარ პროკურატურაში განცხადება ჯერ არ შესულა. საკრებულოს სარევიზიო კომისიის თავმჯდომარის მიხელ ქავთარაძის განცხადებით, ეს საკითხი ჯერ საკრებულოში მოსმენაზე უნდა გადაწყდეს და აქტის შედგენის შემდეგ საკრებულო პროკურატურას ოფიციალური განცხადებით მიმართავს. ქავთარაძის განმარტებით, სარევიზიო კომისია ამ ეტაპზე კვლავ აგრძელებს ქალაქის ბიუჯეტიდან თანხების არამიზნობრივად ხარჯვის საქმის შესწავლას. ამ ეტაპზე სარევიზიო კომისია თბილისის მერის მიერ ჩატარებული სხვადასხვა ტენდერების საქმეს სწავლობს. რევიზია დაწყებულია გამგეობებში. Komisiis tamjdomare ganmartavs rom amdrois monatsemebit randomime dargova aghmochenili tenderebis chatarebis dros. Eris mier gatsemuli premiebi es ari khelpasebi danamatebi ak aris garkveulzilat ukanono danishnomi danamatebi ros archevno periodebi moqveba ziritadat da nu ik chas privilegirebuli firmebi magartat romelis aris daakhloebuli gigi ugulavas asta daakhloebuli adamianebi igebden ziritadat tenders an gamgebletan daakhloebuli adamianebi imtoro shemdgom es iqo ragatsa sindikati shekhnili es danashaulebevi anu es pulits matmier gamoiqeneboda zalaukhlebis shenarchunebistvis. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭომ ავტობუსების ტენდერში მონაწილე კომპანია Golden Dragon Bus-ის საჩივარი თბილისის მერიის წინააღმდეგ დააკმაყოფილა. ჩინურმა ავტომწარმოებელმა შესყიდვების სააგენტოს მას შემდეგ მიმართა, რაც მერიის სატენდერო კომისიამ კომპანიას 100 ახალი ავტობუსის შესაძენად გამოცხადებულ ტენდერში დისკვალიფიკაცია მისცა. სატენდერო კომისიის განცხადების მიხედვით, Golden Dragon Bus-ი არ აკმაყოფილებდა ტექნიკურ და ხარისხობრივ მოთხოვნებს. ჩინური კომპანიის წარმომადგენელი საქართველოსი ავთანდილ საყვარელიძე კი შესყიდვების სააგენტოში შეტანილ საჩივარში ამტკიცებდა, რომ დისკვალიფიკაციის საფუძვლად გამოყენებული 10-ვე შენიშვნის მოთხოვნები Golden Dragon Bus-ის მიერ წარდგენილ სატენდერო და დაზუსტების დოკუმენტაციაში სატენდერო მოთხოვნების შესაბამისად ამომწურავად იყო დაკმაყოფილებული. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭომ ავტობუსების საქმეზე დასკვნა ჩინური კომპანიის სასარგებლოდ გუშინ გამოაქვეყნა. დასაქმების სახელმწიფო პროგრამის ეპიზოდზე ვანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის საქმის განხილვა გრძელდება. ქუთაისის საქალაქო სასამართლოში დღევანდელ პროცესზე ლავბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა მოხდება. დაცვის მხარის განცხადებით საქმეში ჭიაბერაშვილისა და მერაბიშვილის ბრალეულობას ჯერჯერობით ვერც ერთი მოწმე ვერ ადასტურებს. ზურაბ ჭიაბერაშვილის თქმით კი დღევანდელ პროცესს ვანო მერაბიშვილი არ დაესწრება. დღევანდელ პროცესზე ასევე მოსამართლემ უნდა გადაწყვიტოს, გაგრძელდება თუ არა ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა. დღეს განახდება ქუთაის საქალაქო სასამართლოში სისხლის სამართლის საქმის განხილვა. მე ვერ გეტყვით თავად ბატონ მერაბიშვილი დაესწრება თუ არა. პროცედურულად ის ჩვენ მისმენთ 3969 მოწმეს და ბრალდების მოწმეებს, ნახოთ ვის წარმოადგენენ ეს ბატონები. ჩვენ უკვე 150 მოწმეზე მეტი პოსტ დაკითხული. ჯერჯერობით არანაირად ბრალი არც ვანო მერაბიშვილის და არც ჩემსმათ არ გამოკვეთილა და არც დღესველით რაიმე განსაკუთრებულს. ჩვენ ვაცხადებთ, რომ პროკურატურამ დროზე უნდა დაასრულოს საკუთარი მოწმეების გამოძახება და მოგვცეს ჩვენ საშუალება, რომ უკვე დაცვის მოწმეები გამოვიძახოთ სასამართლოს. სააპელაციო სასამართლოში ზურაბ ჟვანიას დაცვის ყოფილი უფროსი კობა ხარშილაძე დააკავეს. სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და ძველი თბილისის ყოფილი გამგებლის მოადგილეს. კობა ხარშილაძეს 400,000 ლარიანი გირაოს აღკვეთი ღონისძიება პატიმრობით შეუცვალა. კობა ხარშილაძე ლაშა ფურცხვანიძესთან ერთად უკანონო შემოსავლების ლეგალიზებაშია ბრალდებული. დაცვის მხარე სააპელაციო სასამართლოში 400,000 ლარიანი გირაოს თანხის 20,000 ლარამდე შემცირებას, ბრალდების მხარე კი გირაოს ნაცვლად აღკვეთი ღონისძიების სახით ორივე ბრალდებულის პატიმრობას მოითხოვდა. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით პროკურატურის საჩივარი მხოლოდ კობა ხარშილაძის ნაწილში დაკმაყოფილდა. რაც შეეხება ლაშა ფურცხვანიძეს, ძალაში დარჩა 400,000 ლარიანი გირაოს თანხა, რომელიც ბრალდებულმა 10 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. ეხლა უფრო მიღრმავდება ისე ჭვი, რაც იყო, რომ კობა ხარშილაძე რითვის უნდა და ჩაესვა ცეკვა. რითვის უნდა და ბატონობა პიტარა იყო. ეს იმ საქმესთან დაკავშირებით, რადგან მიდის ლაპარაკი. რომელიც ზურაბ ჟვანიას საქმეს ეხება. მართლა რო გითხრათ, ეჭვმეპარებოდა და მინდოდა დამეჯერებინა, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი. დღესდღეობით პირადად ვულოცავ ღარიბაშვილს, ტაში დაუკრათ ყველამ, რომ დაგვაბრუნა საბჭოთა კავშირში. ჯერ არა, ნაბიჯი ჯუგან დაუბრუნდებით.
ზურაბშვანიას დაცვის ყოფილი უფროსის კობა ხარშილაძის დაკავებას ხელისუფლების მხრიდან სასამართლოზე განხორციელებულ ზეწოლად აფასებენ საპარლამენტო უმცირესობაში. ნაციონალური მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ ხარშილაძისთვის აღენებული ბრალდება აბსურდულია. მტკიცებულებები კი მის დასაპატიმრებლად არასაკმარისი. მართველ გუნჩი კი უმცირესობის მხრიდან პროკურატურასა და სასამართლოს წინააღმდეგ მიმართულ კამპანიაზე საუბრობენ. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება კანონიერია და მასში ეჩვი შეტანის საფუძველი არ არსებობს. კობა ხარშილაძის პატიმრობა გუშინ სააპელაციო სასამართლომ შეუფარდა. გამოძიება მას ძველი თბილისის ყოფილ გამგებელ ლაშა ფურცხონიძესთან ერთად უკანონო სამეწარმეო საქმიანობასა და თანხების გაფლანგვას ედავება. კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც დღეს მოექცა საქართველოს ხელისუფლების სათავეში, დღეს ფლობს სიტუაციას მთლიანად უკვე სასამართლოში, მათ გაარღვიეს პრაქტიკულად სასამართლო სისტემა. Да, ესეთი ტიპის დაპატიმრება ნიშნავს, რომ ნებისმიერი ადამიანი შეუძლია ნებისმიერ მომენტში დააკავონ. ბოლო პერიოდში სერიოზულად მიმდინარეობს ოპოზიციის მხრიდან ეს კამპანია სასამართლოს წინააღმდეგ, როგორც ჩანს. გადაწყვეტილება მიიღო სასამართლოს შესაბამისმა ინსტანციამ, სააპელაციო სასამართლომ. ალბათ კანონიერია თავისთავად ჩვენ ეჩვის შეტანის საფუძველს ვერ ხედავთ ამ გადაწყვეტილებაში. Депутат Роланда Халаям товар прокуратураში მისვლაცა და საგამოძიებო უწყების კითხვებზე პასუხის გაცემას არაპირებს. ის უწყებაში ხვალ არის დაბარებული. ახალაიას ადვოკატის რომეო საჯაიას განცხადებით პროკურატურას დაკითხვაზე დაბარების უწყება მათთვის ამ დრომდე არ წარუდგენია. მისი დაცვის ქვეშ მყოფს მხოლოდ ტელეფონით დაუკავშირდნენ და ასე მოხდა როლანდ ახალაიას დაკითხვაზე დაბარება. პროკურატურაში კი განმარტავენ, რომ საგამოძიებო ორგანოში გამოცხადების შესახებ უწყება ახალაიას 23 დეკემბერს უნდა ჩაბარებოდა, მაგრამ ვინაიდან საცხოვრებელ მისამართზე არ იმყოფებოდა, იგი ტელეფონით გამოიძახეს. ასევე უცნობია, რა საკითხზე ექნება კითხვები საგამოძიებო უწყებას როლანდ ახალაიასთან. ჩვენ არ ვაპირებთ მივიდეთ ეგრეთ წოდებულ ქურდულ ცხადნიაკზე. Прокуратура მჯობესია გამოიძიოს მისი მთავარი პროკურორის საქმეები და არა როლანდ ახალაიას, რომელიც თელმას უგიდმა აირჩია. Ну прокуратура ჯობია დაკავდეს არა პოლიტიკური საქმეებით, არა მიხედოს მთავარ პროკურორს, რომელიც ყაჩაღობის იყო ნასამართლო. შინაგან საქმეთა სამინისტრო შიდა ქართლის კასპის რაიონის სამართლოს თანამშრომლებმა ერთი პირი ნარკოდანაშაულისთვის კასპის რაიონის სოფელ აღაიანში დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას სამშეკვრა დაფასოებული ნარკოტიკი ამოიღეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მთავარი სამართლოს ისანი სამგორის მერვე განყოფილების თანამშრომლებმა დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით საჯარო აღსრულების სამინისტროს მე-15 დაწესებულების სამედიცინო პუნქტის ექიმი დააკავეს. გამოძიება დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. Католикури шоба миулоцэс национальური მოძრაობის წევრებმა ვანო მერაბიშვილს, უმცირესობის წევრები მერაბიშვილის მეუღლე და მეგობრები ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხესთან ღამის 12 საათზე შეიკრიბნენ. მათ ყოფილი პრემიერის შეძახილებით გაამხნევეს და ფეირვერკი მოუწყვეს. ვინაიდან ვანო მერაბიშვილი არის კათოლიკე, ჩვენ გადავწყვეტეთ მოსულიყავით და მიგველოცა შობა ვანო მერაბიშვილისთვის და გვინდა უსურვოთ ხოას, რომ მალე გამოსულიყოს ვანო მერაბიშვილი ციხიდან და ერთად გავგზელებინოს ქვეყნის აღმშენებლობისთვის და ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა. მე მინდა მას უსურვო ამ შობა ახალ წელს. ჯანმრთელობა, მხნეობა და მალე თავისუფლება. კათოლიკური სამყარო ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულზე იმობს. დღესასწაულის აღსანიშნავად მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში სხვადასხვა ღონისძიებები ჩატარდა. ბეთლემში კათოლიკური შობის აღსანიშნავი ტრადიციული ღვთისმსახურება გაიმართა, სადაც 10000-ობით ადამიანმა მოიყარა თავი, მათ შორის ცნობილ მსახიობებმაც. საშობაო მსახურება მათ შორის ტაძარში იერუსალიმის კათოლიკური ეკლესიის მეთაურმა აღავლინა. გზავნილი, რომელსაც შობა გვიგზავნის მშვიდობის, სიყვარულსა და ძმობის გზავნილია. ჩვენ ერთმანეთისთვის ძმები უნდა ვიყოთ, განუცხადა მრევლის პატრიარქმა. რომში წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილი მორწმუნეების წინაშე პირველი საშობაო მესა აღავლინა რომის პაპმა ფრანცისკ პირველმა. საშობაო ქადაგებაში რომის პაპმა აღნიშნა, რომ თითოეული ქრისტიანი სინათლესა და სიბნელეს, სიყვარულსა და სიძულვილს შორის არჩევანის წინაშე დგას. თუ ჩვენ გვიყვარს ღმერთი, ჩვენი ძმები და დები, მაშინ სინათლისკენ მივდივართ, მაგრამ თუ გული არავისთვის გვაქვს გახსნილი და სიამაყეს, ტყუილსა და ანგარიებას ვყავართ შეპყრობილი, მაშინ ჩვენში და ჩვენს გარშემო სიბნელე დაისადგურებს. საღდგომო მესაში მონაწილეობას 300-ზე მეტი საეკლესიო პირი იღებდა. ცერემონიას 10000-ობით ადამიანი ტაძარში და 100000-ი კი მის გარეთ ესწრებოდა. სოციალურად დაუცველთათვის განკუთვნილი ტრადიციული სადილი გაიმართა ბერლინში. უკვე 19 წელია, რაც ღონისძიება ყოველ წელს საშობაოდ იმართება და 3000-მდე სტუმარს ტრადიციული გერმანული კერძებით უმასპინძლებიან.
თუმცა მართლმადიდებლები შობას იანვრის პირველ კვირაში აღნიშნავენ სადღესასწაულო განწყობა მაინც შეინიშნება. რუსეთში კრემლთან საშობაო ბაზარი გაიმართა, სადაც საჩუქრები არა, მაგრამ უამრავი ტკბილეულობა იყიდებოდა. ბელგიის დედაქალაქ ბრიუსელში ყინულის ფიგურების გამოფენა გაიმართა. გიგანტურ მასივარში ყინულისგან გამოთვლილი 30-მდე კინოფილმის გმირი თებერვლამდე იქნება გამოფენილი. დღესასწაულს ტაილანდშიც აღნიშნავენ, თუმცა რადგან იქ არც თოვლი და არც ირმები ბინადრობენ, თოვლის ბაბუები ქალაქის ქუჩებში სპილოებზე ამხედრებულები გამოჩნდნენ.